გამარჯობათ ხალხო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ მორტისს ავიყვანთ 40 რანგზე. ჩვენ მორტისს ავიყვანთ 40 რანგზე და ძალიან ანუ თასები მოგვიმატება და 40 რანგი, ანუ ეს ბრავლერი გვეყოლება მეორეზე და 800 თასს დავდებთ. და მოდით დავიწყოთ ჩვენი მორტისით პირველი მეჩი. დავიწყოთ ჩვენი პირველი მეჩი მორტისით. თხოვთ ეს ვიდეო ავიყვანოთ 15 ლაიქზე და თუ ავიყვანთ ამ ვიდეოს 15 ლაიქზე, ძალიან გამიხარდება და ასევე თუ ავალთ აი 30 დღეში ან ეგეთ დღეში და 400 გამომწერზე თუ ავალ ძალიან გამიხარდება. ბოლო ყველას მოვკალი! ემზი მოვკალით ჩემი კაი. ასე გავხსნა ჩვენი ფაუერქი. ოკეი, აგე ჩვენი ფაუერქიც გავხსენით, მეტეორიტების რა უთხარია. რა მეტეორიტები ჩარდება აქ? არ შეიძლება აი მეტეორიტები. იმხელა მეტეორიტები ვარდება, რომ ვერც კი წარმოიდგენ ჩემი. აი რომ დემეტაკოს კემპერები იქნებიან აქ ვეჭვი. იმედია ჯგარი არ ხარ, ან არც არ ხარ. ოკეი, ბიბმა მოკლა, ოთხი მოთამაშე დავრჩით. ოთხი მოთამაშე დავრჩით. დებაბა ვა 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 ვა. მოვკალი! ვა! მო, საღაც! ჩემი კაი. ხადი ბიჭო. გამარნებ, ახლა რა ვქნათ რა? ერთი, ორი, სამი. ო, ბიჭო, გაჯეტი არ ელევა! ვა! რამდენი გაჯეტი აქვს? ო, თუ ალავი გაჯეტი აქვს, მაგრამ მაინც მოვკალი. აბა რა. და 40 რანკიც დავდევით. და მალე 800-აც დავდებთ. ჩემი კაი, ჯერ გახსნათ ეს. და ძალიან მაგრა ვიყვანე ჩემი. რა უთვალავი გაჯეტი ქონდა. ოკეი, თუ ჩემო ჩვენ კლუბში ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ აქ ჩვენი კლუბი არის. აქ მე ვარ მე-14 ადგილას. მე-14 და თამაშობენ ასეთი პრო მოთამაშეები და ვართ 30-მდე. შევსობილი აქ ამდენი ვართ კიდევ და თუ შემოხვალთ გაგვიღვარდება, ძალიან გაგვიხარდება და თუ ავა ეს ვიდეო 15 ლაიქზე ძალიან გამიხარდება და თუ ავიყვანთ 30 დღეში 400 გამომწერს ძალიან გამიხარდება. გეხვეწებით თუ ავალ 400 გამომწერზე ძალიან გამიხარდება, ოღონდ 400 დაეწეროს რა. და ნახვამდუნა.